თქვენ ქალბატონო ჭაღარებმა იმატეს თმაში. გიხსენებთ, მაგრამ ვიცი არც არ მინახი ხართ. ის ისე ძლიერ იფანტება იანურის ქარში, ასე ლამაზად, ასე მშვიდად როცა დადიხართ. თქვენც თუ მიცანით, მოიცადეთ სულ ცოტაც დარჩით. მე ვეღარ გნახავთ გამეტებით და ასე ხშირად. არ შეგეშალოთ, არასოდეს უაზროთ სხვაში, არ მახსოვს გული, გამეშალოს ვინმესთვის წინათ. მიყვარს ღიმილი, გამოხედვავ ნებიან ქარში, როცა ებმევით კაცის ფიქრებს, გიტარის სიმად. მე მოგაკითხავთ ყვავილებით მთვარობას სახლში და ჩემს საბანსაც დაგითმობთ, თუ ასე ქცივათ. წარსულის ფერებს იგროვებენ ფიქრები თავში, ჩემი ტკივილი, ჩემი სევდა, ჩემი დარდი ხართ. რადგან ვიცი, რომ ყვარები ხართ ოდეს რაც მარტში, მოგეფერებით გამალებით და უფრო ხშირად. ახლა კი გტოვებთ, შემოიწნენ გრძნობები ხმაში, მაგრამ თქვენს ღიმილს ვერ ვივიწყებ ასე მარტივად. ნახეთ, სიბერე შეგშრობიათ პატარა ტანში, მაგრამ არ იცით თქვენ ასეთი რა ლამაზი ხართ. თქვენ ქალბატონ ჭაღარებმა იმატეს თმაში. გიხსენებთ, მაგრამ ვიცი არც არ მინახი ხართ.